Мирза модебаце. Момхерани. Заинтересо адгилас. Амроши. Напофи хар? Ки, напофи вар да гадасареви адгиле. Дамхар да рок дампатсе. Хо, айсе даимтхо. Рашвеби. Давиц, каргат вар, исмаубит. Михария, каргат ყოფნა შენი? აფხაზეთთან ამე კავშირი ხო არ აქვს? ოდნავ ნათესაური. ა, ნათესაური? კი, კი, ნათესაური. ეს რა ადგენ აფხაზო გარემოში ვართ, იმიტომ. ბიძა მყავს აფხაზეთიდან. ასევე ნუ დეიდა ჩემის ქმარი და მათ სამზარეულოსაც გადასარევად ვიცით და მართლა მაშინ აკაური სტუმარი ციად იქნებოდი კი კი ორჯერ სამჯერ ნამყოფი ვარ და აფხაზეთი ხო არ გახსოვს თუ იმას საკში ხარო არ გახსოვს არ მახსოვს იმას საკში ვარ მახსოვს სამწუხარო მხოლოდ ინტერნეტით და ფოტოკადრები კი კი და სხვათა შორის უნივერსიტეტში გაგვაცნე ძალიან კარგად ესე იგი ის ღდა გჩენია შენ და იმ 10000-ობიდან მილიონობით ადამიანს რომ ბინეტროსა ძალიან მალე ცხაჩი ვნახოთ. მე მახსოვს ბუნდონად. პატარა ვიყავი. გაგიმართლა. ერთხელ, არა, ორჯერ ვარ. ერთხელ და საბერიოში, სოფელში, ერთხელ სოხუმში. სამწუხაროდ მე უკვე ომი დაიწყო. იცი რა მახსოვს კარგად? ანუ სულ ბავშვობაში მახსოვს აფხაზეთის სოხუმი და პირველში წავედი და მიზახტი რა შემდეგი ზაფხულიდან ვივლითქო და შემდეგი ზაფხულიდან ვეღავიარე. მაგრამ მაინც იმედი მაქვს რომ ვივლი. კაი, მირზა, მოდი შენს ხოვებას აკავურს დაუბრუნდეთ. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, შენ როგორც მომღერლის ხოვებაში რა ხდება? კი ბატონო, მადლობა ჯერ პირველ რიგში მოწვევისთვის რა. მადლობა სტუმრობისთვის. სასიამოვნო სურპრიზი იყო და ინტერესით მოვიდი შენთან. მოკლედ ჩემი პატარა ისტორია, როგორც ესე ვთქვა, მომღერლისთვის საკმაოდ საინტერესო დაიწყო პატარა ასაკში. ხო, სანამ ჩვენ ტელევიზიაზე გაგიცნობი, მანამდე მღეროდი ალბათ. კი, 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 სადღაც 4 თუ 3 წლის ვიყავი. უკვე ცნობიერი რაც მახსოვს 4-5 წლიდან ბებო ყავდა რომელიც ფანტასტიკურად უკრავდა ფანდურზე შვიციმიან გიტარაზე და თითქმის ყოველ ზაფხულს დრომდე ტრადიცია გვაქვს შეძლების დაგვარად ორი არაჩვეულების სოფელი მაქვს ზემო იმერეთში ჭიათურაში და იქ ყველა მღეროზე აბა რა იქნება და ნუ იქ რო არ ჩავიდეთ ეს არ შეიძლება როგორც მე რაჭაში როგორც რაჭაში რო არ ჩავედი? კი ბატონო, კი ბატონო და ბებია ესე ყოველ საღამოს დაგვისვავდა ხოლმე მე და ჩემს დას. და რაღაც პირველი ორი სიმღერა მან შეგვაყვარა, გვასწავლა იქ ფანდურზე დაკვრა. და გაგვივიდა უკვე სურვილი იმისა, რომ რაღაცა თავი მეპოვა ამ სფეროში და ეს იქნება სოხუმურიყავა როგორც მადლობა ამრას აგ და მე სოხუმში ვეწავალ მე და კოტეჯი ვთქვი თქვენ აი სოხუმური ცნობილიყავა ვისაც უნდა რომ სოხუმურიყავა კასინჯოს ამრაში ამის საშუალება არის შემდგომ რა ხდებოდა შემდგომ ჩემ გადაცემაში როგორც ეს ჩაია ხოლმე შაქრითო შეგორთ მაგრამ ამ შემთხვევაში ამრაში ყავადავდი ანუ მე გამიმართა შენ ექსკლუზივი გაქვს უყურეთ ეს მაგრამ კი ბატონო აი იმერეთში დაბრუნდით იმერეთში დაბრუნდით აქედან სიყვარული აქედან დაიწყო ხელოვნებისადმი შემდეგ უკვე აქტიურად სკოლის ასაკში გიტარის კურსები დავამთავრე მამაჩემს დაჟინებული მოთხოვნით. მაშინ ის პერიოდი იყო როგორც იხსენებს ახალგაზრდობაში რომ მან ვერ შეძლო ამ სურვილის ასრულება ძალიან დიდი და შენში პოვა ასა. ხო ხო, იყო როგორც მამები, ნუ ზირში შემთხვევაში ესე იქცევენ, ნუ რაც დააკლდა თუნდა თქვა თავისუფლებს მის. უპასუხე мама ხო არ არის? არა, არა. მეგობრები არიან. მანდის მომენტი ეს ურჩევნია მამულსა რომ შეიძლება მამასა და რა ხდება? გაიხარა მამამ შენი გიტარის მაგას მე გიტარით გაიხარა კი ბატონო მაგრამ მიზანი არის ყოველ შემთხვევაში რომ გახარებულებიყვნენ რომ ვაჯობო თუმცა და მე რა იყო კონკურსელობის არა არა კონკურსამდე იყო ნუ ეს გიტარის ხუწლედი კონკურსამდე იყო 12 წელს ასაკში მიმიყვანეს ბატონ რობერტ ვარძემაშვილის სტუდია ლახჩი სადაც უამრავი თაობა გაიზარდა მაშინ ცოტა ჩემთვის უცნაური იყო გარდა ტექსის ასაკში რა სიმღერა მაგრამ იქ ესე ვთქვათ ეს ჩემი სიყვარული სიმღერისადმი და მუსიკისადმი ერთი ორად კიდე გაიზარდა ამის შემდეგ უკვე იყო კვარტეტი ბარძიმი რობერტ ბარძიმაშვილის ესე ვთქვათ გვარიდან გამომდინარე და შემდეგ იყო კონკურსი ჯეოსტარი და მე რა იყო კონკურსი X ფაქტორი შემდეგ ძალიან გამიმართლა და მადლობა იგამემანიშვილს
დოის მადლობა რომ ქეთო და კოტეში კოტე ვითამაშე 2010-ში მეგანი გოპოლიძე გავიყავით და მოკლედ საოცრად არის მართა ესე ვთქვა და ამ ეტაპზე რა ხდება გაკოლმე კონცერტები არ იყო ახლა პანდემიის გამო ნამდვილად უნდა გაიხსნა ან შენთვის ხო არ წერ სიმღერებს ან აი რა ხდება ამ კუთხით სანამე რაღაც სხვა თემაზე გადავალ კი ბატონო ამ ეტაპში ის ხდება საინტერესო რო პირველ რიგში მადლობა ღმერთს რომ რაღაცნაირად ეს პანდემია მოგშორდა გონი გვანებებს თავს გონი გვანებებს ნენა და გავორდიურდით და ჩვეულ რიფს დაუბრუნდა ქვეყანა და მსოფლიო ზოგადად ყავს ჩემი ბენდი მუშაობ ორ არაჩვეულებრივ ადგილას ასლაბარა პატარა რუსთაველის თეატრის სტილის თუ ხარ ნამყოფი რესტორანია ქალაქი ესეთი ლოჟი კი როგორ არა მანდო არ უკვე 4 წელია და ასევე მეორე ადგილას ჯეოსტარზე ვინც მიკრავდა პატა ანდრიაძე ირაკლი ჩენვალიშვილი ექტიმიშვილი ნოდარი და მასტერა სალაბიშვილი აი ამ ადამიანთან გამიმართლა და ესე ვთქვათ კვირაში 4 დღე ერთად შესანიშნავია შენ რამდენიმე გამართლება ახსენე და ასევე რამდენიმე წელია რაც ჩემი თვალით მინახავს და ჩემი ყურით ისმენია გალობ ამაზეც გითხარი ეს როგორ მოხდა ეს ძალიან საინტერესოდ მოხდა ხა ყოველთვის რო გავიხსენე ხა ჩემი ოჯახი ყოველთვის ის მოშიში კაც მოყარი და ესე ძალიან თბილი იყო მადლობა ხმაც ამისთვის მაგრამ ესე რო ვთქვა რომ ტაძართან შეხება მქონდა მე ახო სამწუხაროდ 2009 წელში ჩემ მეთქვა ძალიან ძიმე ავტო ავარია გასაუ გადაურჩი და აი ესე მივედი ტაძარში, როდესაც ამიხსნეს თუ რა გადავიტანე. რაღაც დიდი სასწაული, დავინახე ამაში. იმის მერე მივედი, მაშინ ვიყავი სადღაც 19 წლის და დაურჩი უკვე მასობა ღმერთს 12-13 წელია ტაძარში ვარ. და ეს გალობის ჩემი გალობა შენი სურვილი იყო თუ შემოგთავაზეს ტაძარში? ჩემი სურვილი იყო თავიდანვე. აი პირველი ვენაბიჯი იყო რომ მივედი სიონში. ლაშა ზალიშვილი იყო მაშინ კარგი ადამიანი, აი უბარი რეგენტი და მივედი და უთხარი რომ თუ შეიძლება მაშინ პოპულარული ცოტა პოპულარული ჭირდა ესე ვთქვათ. იშვიათი იყო ჯეოსტარი ახალი შექმნილი იყო დღეს უკვე მადლობა ღმერთს ბევრი კონკურსებია და ისეთო ისე ბევრი ადამიანს აქვს საშუალება რომ მიიღოს მონაწილეობა კონკურსში. რომ მივედი და მითხრეს რომ იო, მაგრამ აქო მოდიანო პოპულარული ადამიანები და მე მიდიანო და არ მიმიღო. ახლავეთი მოწერილი. ოღონდ ლაჟა. გადავწყვიტე ძლივს, მაგრამ დიდება უხალს, ერთ საღამოსაც მოვდივარ, სახში ბრუნდები ავტობუსით და უცბად მეძახის ვიღაც უკვირა. მივიხედი ლაშა ზალიშვილი, სულ ერთხელ რომ ყავდა. გამარჯობაო და ჩვენ რატო არ მოხვდიო? ხო არ მიმიღო. არა, არა, მოდიო, მოდიო და აი ესე მოვხდი რა, მაგრამ მას ვერ ხარ. და მე უკვე როგორც თქვი, მამაშალო რო გადმოვიდა ვაკეში, წამოყევი მამაშალო. კი, რო გადმოვიდა და წამოყევი, ჩემი მოძღვარია. მაგისტრისაც მადლობა. მირზა, თუ მოგცემ საშუალებას უფრო მეტის გაგება შევეცდები. შენ თქვი რომ რაღაც შენ განსაცდელმა რაც მოხდა შენ ცხოვრებაში, მიგიყვანა ეკლესიასთან და მივიდე და პირდაპირ გაღობა და ვიცხოვრე. სამწუხაროდ მე ვიცი გალობლებ რომლებიც გალობენ, მაგრამ ეკლესიურად არ ცხოვრობენ და არც მოძღვარი ყავთ. შენთან როგორ ხდება ეს ეს პარალელურად ხდება? ანუ შენ ცდილობ რო ეკლესიური ცხოვრებაც წარმართო მოძღვრის საშუალებით და თანი გალობო თუ მხოლოდ გალობ? აი, მოდი შენ სამ ეკლესიურ კავშირებზე გვესაუბრო. ძირას თული შეკითხვა და მე მარტივად გითხარი, რა შეიძლება გითხრა? კი, კი, შევეცდები. რა თქმა უნდა, ვცდილობ მოძღვართან კონსულტაციებით, აღსარებებით და მოძღვრის დარიგებებით, ესე ვთქვათ, ვიცხოვრო და შევეცადო რომ რაღაცა ღირსი ვიყო, რომ ვიგალობო, მაგრამ მეტნაკლებად გამომდის, ხშირად არ გამომდის. ესე ვარ ყველა. იმდენად დაცემული ბუნება, იმდენად ჭარბობს ჩვენში ზოგადად ადამიანებში, რომ სიურ შემთხვევაში არ გამოგდის ხოლმე, მაგრამ გადარჩენის გზა ზოგადად მე ვიცი სად არის და ერთი აი ხანდახან ყوارი რომ აფსალია ან კონცერტია ან არ ვარ თბილისში, როცა ვერ ვახერხებ წიროაზე მოსვლას, ის კვირა რაღაცა შფოთი მაქვს. ანუ ის ძალა არ მაქვს, იმდენად მიყვარს, იმდენად დიდი ნუგეშია, ჩვენი მეული კიცი, ხშირად ხარი. კი. იმდენად დიდ ენერგიას ვიღებთ იქედან, რომ
ის კვირა თუნდა გამიცდა მთელი კვირა რაღაც ფოტოებში და რაღაცა ეს მოლოდინიც გაქხოვდნენ მსახურობით მსახურობა რა თქმა უნდა აი საოცრება ხდება და სხვათა შორის ამას აი წლების შემდეგ უფრო და უფრო ხდებით რა თავიდან როცა ვადარებ როცა თავიდან მივედი რაღაც ანთებული ველაფერი რომ ეგონა ცოტა რაღაცა ესე ვთქვათ ამპარტაუნული გრძნობებიც გამოჩნდა რომ აი მე გალობა დავიწყე და თავი მაგრამ მადლობა გიწიდე მოძღვრის დახმარებით ახსარებები დარიგებებით უნდა მივხვდე რომ არ პირიქით ეს იმხელა პასუხისგებლობა რომ რაღაცა უნდა იყოს მსახური რომ იყო ღვთის წინაშე რაღაც ოღონდ ის მსახურება ეს დუგალო და უნდა იყო დამდაბალი და პირიქით ყველას მსახური უნდა იყო ქრისტიანობა ნუ ამას გეუბნები ბავშვებიდან მღერიო შენ მცირე ექსკურსი გააკეთე და მოგვიყევი შენი გზა უკვე პროფესიონალ მომღერლამდე და უკვე ესეთი ზრდასრულ ასაკში უკვე ჩამოყალიბებული და მომღერალმა დაიწყე გალობა. მოდი გითხარი აი განსხვავებაზე, როგორც ემოციურ განსხვავებაზე, ასევე საშემსრულებლო განსხვავებაზე, რა არის სიმღერა და რა არის გალობა, იმიტომ რომ სპეციალურად არის განსხვავება. გალობა იმიტომ ქვია, რომ ეს კიდე სხვა რამეა, ხო? სულ სხვა რამეა, და სულ სხვა რამეა, რომ მეგონა. რომ რაღაცა ღერი კარგად და უშვათ და შეძლებ ადვილად დაძარშიც თუ გადაწყვე და თუ მიგიღეს რა თქმა უნდა მიგიღებენ თუ სურვილი გაქვს ეკლესიის გარეთ ყველასთვის ღია მოგეხსენება შენც სულ სხვა სფეროა ესე ვთქვათ რაღაც კილო კავები ნუ ეს უფრო ფოლკლორის მომღერლებმა უფრო კარგად იციან ახლა ესტრადაზე მღერი თუმცა მადლობა ღმერთს გავლილი მაქვს ჩემი სურვილი ჩემი სამეგობროსთან ერთად ის ფოლკლორის სიმღერებიც და რაღაც პატარა სკოლა, რომელიც ძალიან მომეხმარა ყველაფერში. შემდეგ კი არაჩვეულებრივი რეგენტების დახმარებით შევძელით ის, რომ ასე თუ ისე რაღაცნაირად მეკითხები შეძელით და მეკითხები რეგენტების დახმარებით და თქვენი მუსიკოსების დახმარებით შეძელით, როგორც ადამიანი, რომელიც რამდენიმე დასწრებია თქვენ წირავს და როგორც ადამიანი, რომელსაც მოусმენია და უნახავს იმ ხალხის რეაქცია, ვინც ამ გალობას უსმენს. რომელს აღიღებთ ხოლმე დიდ ემოციას და ლოცვის სურვილს და ეს მნიშვნელოვანია და აი თქვენი წინამძღვარი მამაშალო ხშირად უხდის ხოლმე გალობებს ანუ თქვენ მადლობას იმიტომ რომ გალობა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია მსახურებით ეს არის გამშვენება ხთვის მსახურების და გალობელმა ესევე როგორც მე დავითნე მე სხვანდა სტეკაროს არმა შეიძლება ან უანდომოს ლოცვა ადამიანს ან პირიქით საერთოდ გაიყვანოს სხვაგან და თქვენთან როცა უსმენ ხოლმე გალობას, გინდება რომ დიდხანს უსმინოთ და ბევრი ელოდოთ. მადლობა ამისთვის, ეს ჩემი სამეგობროს დამსახურება, გალობენ არაჩვეულებრივი. ყველა მე უბრალოდ ხმას ვიწყობ და ვცდილობ. არაჩვეულებრივი გუნდი გყავს, ყველანი ანსამბლის წევრები არიან, ჩოხოსნები და რამოდენიმე ანსამბლის წევრები არიან. და ძალიან გაგვიმართლა ამაშიც, რაღაც ჩვენს მოძღვარს მე ხა კერძოებაში არ ჩამიტოვა, მამაშალოს კარგად იცნობ. მამასაბაი და რამე ყველა მამები ვინც არის მამები ჩვენი რაღაც განსაკუთრებული მადლი აქვს მე ვფიქრობ ესე ჩვენს დაძაში ტრიალებს განსაკუთრებული მადლი რომ იზიდავს ადამიანებს და არამარტო ისწოვებს ახალგაზრდებს ეს დაძარი მდებარეობს ვაკეში ბერმაიცის და ვინც ერთხელაც მოხვედრილა სავსე ახალგაზრდები და ბავშვებით და მათ შორის ბერსტი ქაროსანი ყავს კი მათ შორის ბერს ნახავი კაი ცნობილ, წარმატებულ, აზგულისხმობ აი ხშირად რომ ჩანდა პოპულარულ, მოდი ამ სიტყვას ვიხმართ, ხო, ჭალე სპეციალურად, რომლებიც საზოგადოებაში არის ხოლმე გაკვირებული, უი, ეს ტაძარშია, უი, ეს აღსარებელია და ერთის მაგალითი ძლევა ხოლმე. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ეს მნიშვნელოვანია, ხაი, შენ რატო ხარ შენ ჩემი სტუმარი და ამ გადაცემის ერთ-ერთი მიზანი და მიმართულება რა არის? აი შენსავით წარმატებული შემდგარი ადამიანები, რომლებიც ესეთ დამოკიდებულებაში არიან საწონებელი. მადლობა მოწვევისთვის კიდევ. ხო, შეიძლება უცნაურია, რომ ამას ჭირდება რაღაცა, მოდი ასე ვთქვათ, წარმოჩენა, მაგრამ ალბათ დღეს სამწუხაროდ ესე ძრო მოიტანა, რომ ამას აღნიშნვა უნდა, რომ აი წარმატებული თავი ეკლესიის ადამიანი, თილოფსო ეკ წარმატებული იყოს ეკლესიაშიც და წმენაშიც. კი, კახა, მადლობა ღმერთს. რო ეგეთი ადამიანები არსებობენ ჩვენ ტაძარში ბევრია, ნუ მე ჩემს ყოველ ბევრ გასაუბრებ დიდი მადლობა რაჭე მაგე გაურბივარ კომპლიმენტებს
მაგრამ არიან ცნობილი სპორტსმენები კი მომიწონება ჩემპიონები ასლაპარაკო სტიქაროსნები არიან ჩემპიონები და სოხიშვილების სოლისტები და მომღერლები და სხვები და სხვა ტელეწამყვანი და ვინ აღარ საბედნიეროდ ბევრგან სხვა ტაძარშიც ახლა მე არ მინდა რომ ვიღაცა მიგოს სხვაგან არ არიან უბრალოდ ჩვენ ამ ტაძარზე ვისაუბრებთ ჩემთვის ზირფასასრულო პირებზე და რეულზე და ყველაზე მე ხშირად მიწევს ხოლმე ყოფნა და ძალიან სასიხარულოა იცით ეს იმიტომ რომ გადამდები ახლა მე რაღაცა კაი გაგებით მისაბაძია იმიტომ რომ კარგში რომ მიბაძოთ ერთმანეთ გაცილები ჯობს რა თქმა უნდა და ძალიან ბევრი ახალგაზრდა ეს სტიმულია მე დაგეთანხმები განსაკუთრებით აი სპორტსმენები მინდა აღნიშნო იმდენად მარტო სოფლიო და ევროპის ჩემპიონები კი მარტო ის არა რომ ტაძარში დადიან ამაში გობაძავენ ახალგაზრდები ჩემს თვალწინ რაც ხდება არამედ იმაში რომ ჯანსაღი ცხოვრებაშიც კი ხდება მიბაძვა და ის აუცარია თუ ჯანმრთელები ვიქნებით ან თუ ყველანი ღმერთსვადიდეთ ყველანა გამთლიანდება რა გასწორდება და ყველაზე ძვირფასი იქნება და ეს ერთი ძლიერი მსოფლიოში აი ეს რაც შენ აღნიშნე და რაც შენ მადლიერებით გამოხატე ან გაალბობლობის მომენტგულის მო თუ გიფიქრია რომ რაღაცა პასუხისგებლობასაც გულისხმობს იმიტომ რომ როცა უკვე მგალობელი ხარ როცა თვისსახურებას ჩართული ხარ ცა ასოცირდება შენ ტაძართან. მე ცხოვრების წესში, ტაძრის გარეთ, სხვა ცხოვრებაში, სხვა ურთიერთობებში, სხვა საზოგადოებაში რაღაც სხვას განიჭებს, ხო? იმიტომ რომ თვითსაჩვენებელი შეიძლება გახდე ცუდი შემთხვევაში. ძალიან დიდ პასუხისგებლობას კაკა. სიმართლე გითხრაი რომ მეკითხებიან, რომ აი რელიგიურად ცხოვრობ და აი ქრისტიანი ხარ, აი რო იტყვიან და უშათ სამეგობროში რომ მიწავე ამაში. ეგრევე პასუხობ რა იმ წამსვე რომ იცით რა ქრისტიანობა ცოტა სხვა რამეა, მე ვცდილობ რელიგიური ვიყო და ღმერთი ვადიდე. იმ ხელებზე დიდი პასუხისგებლობა მამაოც ჭირად და მამები გვესაუბრებიან ამაზე, რომ ყველანი შემოხურებენ და თუ თქვენ დაუშვათ აღარ მოიქცევით შესაბამისად იმ ცნებების დაცვით და აღსრულებით და მისაბაძები არ იქნებით, ძალიან ბევრ ადამიანს აღარ მომდება ტაძარში. მიტყვე, რომ თუ ეს არის ტაძარში შეერული, აღარ ვიული მაშინ. და რა თქმა უნდა, როგორც რთულია ეს იმაში მეხმარება, რომ თქვი, რომ ადამიანებს დაცემული ბუნება გქონთ, აი რაღაც ცოდვებზე გავიმარჯოთ, რომ აი ტაძრის ნაწილი ხარ და აღარ აქვს ბევრი რამის უფლება. თუმცა ხშირ შემთხვევაში მარცხდებით, მაგრამ ისევ ვაგრძელებთ და მე უკვე გამოიწრდება ის სულის და რაღაცა წარმატება, პატარ-პატარა წარმატებებს ვაღწევთ. ესეც არის. მისწრალობით მამების დახმარება. ესეც არის ჩვენი ღმერთი და ჩვენი სარწმუნოების დიდი საჩუქარი, რომ ნებისმიერ დაცემის შემთხვევაში თუ მოინდებებ წამოდგები და სას გააგზავნებ და აგეხმარებ ეკლესია. აი ეს არის ეკლესიის თავი ფუნქცია და ეს არის ჩვენი იმედი და ამიტომ გვინდა ჩვენი ქსიარული, რომ ჩვენ უჩით რომ ჩვენი ძალებით ვერაფერს ვიზამთ და აუცილებლად წავბურძიგდებით, მაგრამ შეგვიძლია რომ ხელი გავიწოდოთ და მოკვიდებინ და წამოგვაყენებინ. თავი ჩვენ გავიწოდოთ ხელი. ბოლოსკენ მინდა გითხო, არ ქვია ხშირი სახელი. მირზა. ფილმის სახელი ქვია საპატრიარქოს უბრალოდ და გეტყვი ახლავე. ჩემ შობლებს ძალიან ძალიან უყვარდათ მირზა გელოვანის. ვიცოდი რომ აქ იქნება. მირზა გელოვანის პოეზია შემოქმედება და ანუ მირზა საპატრიარქო ხო? კი, მირზა საპატრიარქო ხო, არავის არ. ისე არ შეშლიათ გვარი მირზა გელოვანით არ მოხსენები ხა? შეშლიება და დაუწერიათ. და სამწუხაროდ რა ვიცი, ბევრმა არც იცი სამწუხაროდ მირზა გელოვანი რინი ხო? მაგრამ მირზა გელოვანით გესერები ხო? კი ბატონო, კი ბატონო. და სხვათა შორის უცნაურია რომ ყველას რაღაცა თომ ჩემს დაობას უმრავლესობას გიორგი ქვია და დავითი და ამაჩებსაც გიორგი ქვია და რატო დამარკვეძეს მირზა რას ნიშნავს და სიონში როცა გალობა დაიწყე ჩვენი უძმინესი წირავდა სამედის გუნდთან მაშინ და ჩვენც იქ ვიყავით ჩვენი მგალობელთა გუნდი და მამა დემეტრი ჩვენი არქიდიაკონი არის ჩეულებრივი ადამიანი რომ გაიგო სახელი მირზა გამიძახა შენ მირზა ქვიაო კიო და მეც ერისკაცობაშიო იცი რას ნიშნავს მეც მაქსევდონიმით ისე ვთქვათ ექსევდონიმი მომარტავდნენ ხო აღებული მქონდა არ ვიცოდი ეს დაგუგლე და გაიგე ვა იცი რას ნიშნავს დაგუგლე თორმე მირზაც მირზას მირზა არ ერქვა ფსევდონიმი ყველა ფსევდონიმიო გელოვანი და ანუ უფლის წულს ნიშნავს მე ის რაპული მოყმევა რომელიც დაუსდავს ყოველთვის იპოვის ყველგან მირზა სიტყვებია და იყო ეს და დაიქვა ხო მირზა რეოს გელოვანი მაშინაც არ ვიცოდი ძალიან შემიყვარდა მე თან იმდენად და უფრო ამაყადი ძახდი რომ მირზა გერქვა კი იმდენად მადლობა შენ მოწმე წარმატებები ძალიან დიდი წარმატებები მიხარია აკეთებ მიხარია რომ შევხვდი და გადაცემის ფორმატში ვისაუბრე წარმატებები წარმატებები შევხვდებით ან ტაძარში ან კონცერტზე დიდი მადლობა გასწავლა მადლობა სიმადლობა აი კაცო
ჩვენ ადამიანები ვართ, მოკდავები ვართ, რომლებიც შეცდომას უშვებთ და ჩვენ სულ გულმევად ამ შეცდომის გამოსწორებაში ვართ.